დავალების პირობა შექმენი ილუსტრაცია, რომელშიც გამოიტან სახლსა და სკოლაში არსებულ ნივთებს. ილუსტრაციაში ნივთები დააჯგუფე იმის მიხედვით, თუ რა მასალისაგანაა დამზადებული თითოეული მათგანი. გაითვალისწინე შემდეგი ნიუანსები. ილუსტრაციაში განათავსე 4 განსხვავებული მასალისგან დამზადებული ნივთი, მაგალითად მეტალის, მინის, პლასტმასის და ხის. დამზადებული მასალის მიხედვით განალაგე ისინი სხვადასხვა კუთხეში. დაფიქრდი, რა თვისებები ახასიათებს თითოეული მასალისაგან შექმნილ ნივთებს. რით განსხვავდება ერთი და იგივე ნივთები, რომლებიც დამზადებულია სხვადასხვა მასალისაგან. დაფიქრდი, რატომ არის საჭირო ნივთების სხვადასხვა მასალისაგან დამზადება. დავალების ინსტრუქციები. ციფრული რესურსის სწავლობდ თამაშით გამოყენებით შექმენი ილუსტრაცია. გამოსახულებებიდან გამოიტანე სხვადასხვა საგანი და ნივთი. დაახარისხე დამზადებული მასალის მიხედვით და განათავსე შესაბამის კუთხეში. გავხსნათ პროგრამა ვსწავლობ თამაშით. თქვენ დაგჭირდებათ გამოსახულებებიდან სხვადასხვა ნივთების ოვნა და თუ რა მასალისაგან არის დამზადებული მათი სხვადასხვა ადგილას განთავსება. შესაბამისი წარწერების გაკეთება. შეინახე შენი დავალება და მომზადე პრეზენტაციისთვის. პრეზენტაციისას პასუხი გაეცი შემდეგ საკითხებს. აღწერე შენ მიერ შექმნილ ილუსტრაციაში განთავსებული ნივთები და მათი დანიშნულება. ახსენი, რა ნივთიერებებისაგან, მასალისაგან არის დამზადებული. ახსენი, რა თვისებებით განსხვავდება ერთმანეთისგან სხვადასხვა მასალისაგან დამზადებული ნივთები. გამოთქვი შენი აზრი, რატომ გახდა საჭირო ნივთების სხვადასხვა მასალისაგან დამზადება. შეაფასე შენი ნამუშევარი. გვიანბე, როგორ შეასრულე მოცემული დავალება? ხომ არ გაგიჭირდა დავალების შესრულება?